სურს ჩვენი გულწრფელი თანაგრძნობა გამოთქვა დაღუპულთა ოჯახებისა და მეგობრების მიმართ. მახარებს ის ფაქტი, რომ რეგიონში ბრძოლები შეწყდა და არ დარღვეულა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. მე ვესაუბრე პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანსა და პრეზიდენტ ილჰამ ალიევს. სატელეფონო საუბრისას ორივე ლიდერმა მითხრა, რომ ისინი მზად არიან რეგიონში მშვიდობა დამყარდეს. კონფლიქტის დიპლომატიური გზით გადაჭრა საუკეთესო გამოსავალია ორივე მხარისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები მზადაა გააკეთოს ყველაფერი, რაც შეუძლია.